Dar ce bătu arată anam de bobaze tweet martolo bizar ce un bizdros cescos muk medita am jdomare. Ale co Elisa Shusta Levan Yusalian sus geratrom tu mat mi rot ne bastan da de boli pirobe bishes ruldeba. Tamar Joania mom de unu arcionebs ve garcia atarebs. Parlament și sarcion reforma standaga ușire boli samușa uș gupis piru elișe hodra drezdili daitro. Mașii cartul ot ne bastan ertad mukala ke bida europeli socialista be munatile oben. Kati Khidisha surta utahlap irda pretești romat supro metiții samtem și sarab kati guitari da sulda tuara și hodra radzlevs Joania zgadat gomisimets mukala ke psa rogoria se sa interesua ot ne bispozicia. Მოლაპარაკებები დახურულ კარს მიღმა ამ წუთებშიც მიმდინარეობს. Უფრო მეტი დეტალი ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ გახდება ჩვენთვის ცნობილი. Თუმცა საინტერესოა ის განცხადებები, რომლებიც ჩვენ მოვისმინეთ კონსულტაციების დაწყებამდე. ალიკო ელისაშვილი და ლევან იოსელიანი ერთხმად ამტკიცებენ, რომ თვითმმართველობის არჩევნებს ცესკოს მოქმედი თავმჯდომარე თამარ ჟვანია აღარ ჩაატარებს. ბუნებრივია ჩვენ მათ დავუსვით შეკითხვა, რა აძლევს მათ ამის იმედის საფუძველს. მოქალაქეების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ამ ცვლილების გარანტია ის მემორანდუმი, რომელიც გაფორმდა მათსა და მმართველი პარტიის წარმომადგენლებს შორის. ჩვენ ბუნებრივია ამ ინფორმაციის გადამოწმება შევეცადეთ მმართველი პარტიის წარმომადგენლებთან, თუმცა ქართული ოცნების წარმომადგენლებმა არისურვეს ამაზე საუბარი და განაცხადეს, რომ ამ საკითხზე განცხადებების გაკეთება ჯერჯერობით ნაადრევია. Tu ეს კანონპროექტი მივიღეთ ისე როგორც ახლა და უნდა მივიღოთ და კიდევ უფრო გაუმჯობესებული უნდა მივიღოთ როგორც მემორანდუმშია ჩამოწერილი, ეს ავტომატურად ნიშნავს, რომ თამარ ჟვანია აღარ იქნება ცესკოს თავმჯდომარე. სამუშაო ჯგუფი იმისთვის იქმნება, რომ ამ სამი კვირის განმავლობაში ზუსტად ისეთი დეტალები გავწეროთ, რომ თამარ ჟვანია კიდევ ახალმა თამარ ჟვანიამ არ ჩაანაცვლოს. მემორანდუმში წერია, რომ განსხვავებული წესი იმუშავებს ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის არჩევის, რომელსაც დააკომპლექტებს ძირითადად არასამთავრობო ორგანიზაციისგან შექმნილი კომისია. როგორ ფიქრობთ, ჟვანია მოხდება იმ კომისიაში? ამ ფორმატში ჩართული არის საპარლამენტო ოპოზიცია, ამიტომ ყველა იმ პარტიას, რომელიც დღემდე თავს იკავებს მანდატის მიღებაზე, მოუწოდებთ მიიღონ ეს მანდატი და მონაწილეობა მიიღონ ამ კომისიაში, ვინაიდან ეს თუკი მათ რაიმე შენიშნა აქვთ არჩევნების ხარისთან დაკავშირებით, ეს არის ერთადერთი შესაძლებლობა, რომ მათ ეს პრეტენზიები გამოხატონ და მიიღონ მონაწილეობა ამ შესაძლო ხარვეზების გამოსწორებაში. Samușau ჯგუფის შეხვედრას მესამე სექტორის წარმომადგენლებიც ესწრებიან. Არასამთავრობო ორგანიზაციების წევრებს მიაჩნიათ, რომ საარჩევნო სისტემის რეფორმირება არის მნიშვნელოვანი, ვინაიდან ის შეიცავს სერიოზულ ხარვეზებს და რეფორმირება უნდა დაიწყოს სწორედ საოლქო საარჩევნო უბნების დაკომპლექტების წესის ცვლილებით. Ბევრი კითხვა გვაქვს საარჩევნო ადმინისტრაციის, ანუ საარჩევნო კომისიების დაკომპლექტების წესთან და იმ ჩანაწერებიდან, რაც ახლა არის მემორანდუმში, ჩვენ ვხედავთ, რომ ეს პრობლემა, რაც დღეს არსებობს სამხრივ, აღმოიფხვრება და გარკვეული რისკები არსებობს, რომ კვლავ დარჩეს საარჩევნო კომისიები ერთი პარტიის, ასე ვთქვათ, გავლენის ქვეშ და დობა იყოს კვლავ ისეთი მცირე, როგორც დღეს არის. ვფიქრობთ, რომ პროფესიული ნიშნით შერჩეული ადამიანები იმ სისტემით, რაც არის წარმოდგენილი, დიდი ალბათობით კვლავ იქნებიან შერჩეულები ხელისუფლებისადმი, მმართველი პარტიისადმი ლოიალურობის, ასე ვთქვათ, კრიტერიუმით. Სამი ცენტრალური საკითხია, რომელსაც ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია დააყენებს. პირველი, ეს შეეხება საარჩევნო ადმინისტრაციის შემცირებას და პროფესიონალიზაციას, ისე რომ ისინი კონსენსუსით დაინიშნონ. მეორე შეეხება ამომრჩევლის ზეწოლისგან გათავისუფლების ინსტრუმენტებს, ეს არის სიჩუმის დღე და ბარიერი, უფრო სწორად ეს რადიუსი, და მესამე, ეს არის ადგილობრივ დონეზე საარჩევნო სისტემა. დღეს იმაზე ცუდი საარჩევნო სისტემა გვაქვს, ვიდრე ეს ჰქონდა პარლამენტთან მიმართებაში, და საჭირო არის მისი პროპორციულად გარდაქმნა. Მოლაპარაკებები დახურულ კარს მიღმა უკვე 1 საათია მიმდინარეობს. გეკუთვნით, ეს არის სამუშაო ჯგუფის პირველი შეხვედრა და ამას სამი პოლიტიკური ძალა ესწრება. ესენი არიან ევროპელი სოციალისტები, მოქალაქეები და მართველი პარტიის წარმომადგენლები. რაც შეეხება ოპოზიციას, რომელიც საპარლამენტო საქმიანობას ბოიკოტს უცხადებს, ისინი არაპირებენ სამუშაო ჯგუფის მუშაობაში ჩართვან, ვინაიდან მათ მიაჩნიათ, რომ მათი მოთხოვნები უნდა შესრულდეს და ამ მოთხოვნებში ერთ-ერთი უმთავრესია სწორედ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების ჩატარება. ყველაფერს კი ოპოზიციის წარმომადგენლები პოლიტიკურ ფარს უწოდებენ.